დიდებულია ჩვენი უფალი. დღეს რაც მინდა მე ღმერთის სიტყვიდან გაგიზიაროთ. ეს მოციქული პავლეს წერილიდან გახლავთ. კორინთელთა მიმართ პირველი წერილიდან მე-16 თავიდან 2-ოდე მუხლი. მე-13 მე-14 მუხლები. ეს არის შეგონება ეკლესიას. ბოლო თავის ერთ-ერთი ბოლო სიტყვები და შესაბამისად სურვილებია. და აქ ასეთი რამ წერია. იფხიზლეთ. იდექით რწმენაში. იყავით ვაშკაცურნი. იყავით ძლიერნი. ყოველივე სიყვარულით გააკეთეთ. აი ასეთი რამ. იფხიზლეთ. იდექით რწმენაში. იყავით ვაშკაცურნი. იყავით ძლიერნი. და ყველაფერს, რასაც აკეთებთ, გააკეთეთ სიყვარულით. დიდება იესოს. როგორც გითხარით, ეს ამ წიგნის კორინთელთა ეკლესიის მიმართ პირველი წიგნის ერთ-ერთი ბოლო სიტყვები არის და შემდგომ მოკითხვებია. და მოგეხსენებათ, აი ბოლოს ყოველთვის ისეთი რამ იწერება, რაც მნიშვნელოვანია. ისეთი რამ ითქმევა, რაც მნიშვნელოვანია. რაღაც ანდერძის მსგავსი. მნიშვნელოვანი სიტყვები. რასაც ისურვებდი. ასე იყო იესოს ცხოვრებაშიც. ჯვარცმის წინ, როდესაც ის მოწაფეებთან ერთად იყო, ორი განსაკუთრებული თემა საკითხი გამოყო საუბარში, მოწაფეებთან საუბარში. ერთი იყო მცნება და უთხრა ახალ მცნებას გაძლევთ, გიყვარდეთო ერთმანეთი და მეორე იყო დარიგება, სწავლება სულიწმინდაზე, სულიწმინდის როლზე, მის მნიშვნელოვნებაზე. როგორც იესოს წასვლის შემდეგ მის ჩამანაცვლებელზე, მის შემცვლელზე, სულიწმინდაზე. რაც ჯერ მოწაფეებს მიღებული არ ქონდათ, რაც შემდგომში უნდა მიეღოთ. ისინი უნდა მონათლულიყვნენ სულიწმინდით და შემდგომ კიდევ იესო სანამ საბოლოოდ დედამიწიდან წავიდოდა და ამაღლდებოდა, შემდგომაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი დაუტოვა. ბოლო ამბავი. თუ რა უნდა ეკეთებინათ. სულიწმინდის ნათლობის შემდეგ, რომ ისინი უნდა წასულიყვნენ, უნდა ეხადაგათ, უნდა ეხარებინათ და ფაქტიურად აი ეს მისი ეს ბოლო სიტყვები გადაიქცა ეკლესიის მისიად, ეკლესიის დავალებად, ეკლესიის საქმიანობად, ღმერთის გეგმად ეკლესიის ცხოვრებაში და არაფერი არ არის იმაზე მეტი, როდესაც მოძღვარი, უფალი თავის ბოლო შეგონებებს, დარიგებებს, დავალებას გაძლევს და გიტოვებს, ეს უნდა აღიბეჭდოს ეკლესიის გულზე, თითოეული ჩვენთაგანის გულზე. და აი აქ მოციქული პავლე, როგორც ავეკითხეთ, აი ასეთ დარიგებას და ასეთ შეგონებას აძლევს ეკლესიას და ყველაფერს ის იწყებს სიტყვებით იფხიზლეთ. იფხიზლეთ. სიფხიზლე ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკლესიის ცხოვრებაში, მორწმუნის ცხოვრებაში. რადგან სიფხიზლის დაკარგვას, რა ვიცი, მოდუნებას, ჩაძინებას, ზოგადად სიფხიზლის
უგულებელყოფა, მისი დაკარგვა შეიძლება ადამიანს ძვირი დაუჯდეს. შეიძლება ძალიან ძვირი დაუჯდეს. სიფხიზლის დაკარგვა სიფრთხილის არ გამოჩენა შეიძლება ძალიან ძვირი დაჯდეს. თავის მხრივ რაც შეიძლება მედიდურობის გამოხატულება იყოს. ცნობილი ისტორიული ფაქტი არის ტიტანიკის ჩაძირვა სწორედ სიფხიზლის ღვიძარების მოდუნებამ გამოიწვია. იმდენად დაჯერებულები იყვნენ და იმდენად დარწმუნებულები იყვნენ ტიტანიკის უძლეველობაში. თვით მისმა შემქმნელის პირიდანაც კი გამოვიდა სიტყვები. ეს იმდენად უძლეველია, ღმერთიც კი ვერაფერს ვერ დააზიანებსო. იმდენად დარწმუნებულები იყვნენ მის უძლეველობაში, დაკარგეს სიფხიზლე და სიფრთხილის სიგნალები, სიფრთხილის გაფრთხილების მიმართვები, რომ წინ აისბერგი ელოდებოდათ, შეჯახება, რაც უცილობელ დაღუპვას გამოიწვევდა, არც კი მოისმინეს ეს სიგნალი, არც კი მიაქციეს ყურადღება. იფხიზლეთ. ნახეთ მოციქულ პაულეს როგორ ქონდა გამჯდარი აი ეს აზრები იგივე წერილის წინა თავში, ანუ მე-15 თავში, ასეთ სიტყვებს ამბობს: ფხიზელი გონება იქონიეთ, როგორც გმართებთ კიდეც და ნუსწოდავთ, რადგან თქვენ და სამარცხვინოთ ვამბობ, რომ ზოგიერთები არ იცნობენ ღმერთს. ფხიზელი გონება იქონიეთ. ნუ მოადუნებთ გონებას. სიფხიზლეს ნუ დაკარგავთ. ნუ აყვებით ცხოვრებას, ნუ გადაყვებით ცხოვრებას, ნუ აყვებით ცხოვრებისეულ სიამტკბილობებს, რომლებიც სულის წინააღმდეგ იბრძვიან, რომლებიც ღვიძარებას, სიფხიზლეს გაკარგვინებენ, გართმევენ, რომლებიც ადუნებენ თქვენში სინდის, სიფრთხილის და სიფხიზლის ზომების უგულებელყოფით. გადახედეთ საზოგადოებას, გადახედეთ ურთიერთობებს, გადახედეთ მეგობრების წრეს, ვისთან გაქვთ ურთიერთობა, რისკენ გიბიძგებენ, რას გავადებულებენ, რაში გარცხვენენ, რომ მათთან ერთად იგივე საქმეები აკეთოთ, თუ ეს მიუღებელი არის წერილის თანახმად ღმერთისთვის. იფხიზლეთ. ფხიზელი გონება იქონიეთ. ფხიზელი დამოკიდებულება იქონიეთ ქვეყნიერებაზე. ყველაფერი რაც ბრწყინავს ქვეყნიერებაზე, ოქრო არ არის და ბრილიანტი არ არის. ყველაფერი სასარგებლო არ არის და ყველაფერი სულისთვის არ არის და სიცოცხლისთვის არ არის. გამოარჩიეთ. სიფხიზლე იქონიეთ. გაითვალისწინეთ. იფხიზლეთ. აი ამით იწყებს მოციქული პაულე, აი ამ შეგონებას, აი ამ ერთი, მაგრამ ბევრის თქმელი სიტყვით. იფხიზლეთ. რადგან სიფხიზლის დაკარგვას უცილებლად შეცოდება მოყვება, ცოდვა მოყვება. და პაულე იმდენად კატეგორიული იყო აი ამ ცოდვის წინააღმდეგ, იმასაც კი ამბობს, რომ ფხიზელი გონება თუ არა გაქვთ, თუ არ ფხიზლობთ და თუ სცოდავთ, ღმერთს არ იცნობთ. ამას ეკლესიას ეუბნება. ამას მორწმუნეებს წერს.
თუ სწოდავთ, ღმერთს არ იცნობთ. და თუ მაინც გააპროტესტებს და იტყვი, როგორ არ ვიცნობ, ამდენი ხანია ეკლესიაში დადიხარ. თუ იცნობ, მაშინ როგორ გასწოდავ? როგორ გატკენ გულს? რატომ გააცმევ მას ჯვარს? რატომ გააღენებ შენი ცოდვით ჭრილობებს? არ იცნობ. არ იცი მისი გული. არ იცი მისი დამოკიდებულება. ნუ სწოდავთ. იფხიზლეთ. და გახსოვდეთ, რომ ცუდ საზოგადოებას აქვს ძალა იმისა, ზეგავლენისა, რომ თქვენი სიფხიზლე მოადუნოს წაგართვას და საბოლოო ჯამში გადაგაყვაროთ ღმერთი იმით, რომ სწოდავდეთ ან და ეთამაშებოდეთ სწოდვას. მეორე რაც აქ წერია, იდექით რწმენაში. იფხიზლეთ, თუ არ იფხიზლებთ, გაგიჭირდებათ, რომ იდგეთ რწმენაში. იფხიზლეთ და იდექით რწმენაში. იდექით რწმენაში. თქვენი რწმენა ღმერთზე ააშენეთ. მის სიტყვაზე, მის ნათქვამზე ააშენეთ. მის დაპირებაზე ააშენეთ, მის აღთქმებზე ააშენეთ. წამდეთ, ჯეროდეთ, რომ ის ძვირფასი და საყვარელია თქვენს ცხოვრებაში. მასზე მეტად არავის არ უყვარხართ. მასზე უკეთესი მეგობარი არ აკავთ. მასზე სწორი რჩევის მოცემა არავის არ შეუძლია. მის მსგავსად გვერდზე დადგომა არავის არ შეუძლია. თქვენი რწმენა მის სიტყვაზე, მის ნათქვამზე ააშენეთ. რატომ იყო, რომ 12 მზვერავი, რომელიც გაგზავნილი იყო ქანაანის დასაზვერად, და ეს 12 მზვერავი უბრალო ადამიანები არ იყვნენ. ეს 12-ვე მზვერავი ისრაელის 12 ტომის მამამთავარი იყო. ანუ რასაც ჩვენ დღევანდელ დღეს ლიდერებს, წინამძღოლებს, ხუცესებს, ხელმძღვანელებს ვეძახით. ეს 12 მზვერავი არ იყო შემთხვევითი ადამიანი. ესენი წინამძღოლები იყვნენ. და 12 მზვერავიდან 10-მა ნეგატიური ინფორმაცია ჩამოიტანა და ნეგატიურად მოაწყო ისრაელი იმასთან დაკავშირებით, გადავიდოდნენ თუ არა და დასახლდებოდნენ თუ არა იმ ადგილზე, რაც ღმერთმა აღუთქვა. მათ პრაქტიკულად ეჭვი შეიტანეს ღმერთის ნათქვამში, ეჭვი შეიტანეს ღმერთის დაპირებაში. ის რომ ღმერთს მოსეს მეშვეობით გამოყავდა ისრაელი ეგვიპტის მონობიდან, მეწამული ზღვის გადალახვით უდაბნო უნდა გაევლოთ და შემდგომ იორდანის გადალახვით უნდა დამკვიდრებულიყვენ აღთქმულ მიწაზე ქანაანში, საიდანაც 7 ერი უნდა აეყარათ და ეცხოვრათ ქვეყანაში, როგორც წმინდა წერილი ამბობს, სადაც თაფლი და რძე მოედინება. და ეს მაინც ფიზიკურად არ უნდა გავიგოთ, რომ რძე და თაფლი მოედინებოდა მართლა ფიზიკურად. არამედ კურთხეული ღმერთის კურთხეული ნებით განსაზღვრებით დამკვიდრება იმ ადგილისა. ეს ღმერთის სიტყვა იყო. ეს ღმერთის ნათქვამი იყო. და რეალურად ის მათი ჩამოტანილი ინფორმაცია, თუმცა მათ რაც იხილეს გოლიათები,
იხილეს ძალიან დიდი ადამიანები, ძლევამოსილები, თუმცა კურთხეულ მიწასთან ერთად, ნაყოფებთან ერთად ნანახმა გოლიათებმა ისე დააბრთხო, ისე შეაშინა და ისე გადარია ღმერთის სიტყვის, მისი აღთქმულის, მისი დაპირებულის წინააღმდეგ ლაპარაკი დაიწყეს. ფაქტიურად მათ შეურაცხყვეს ღმერთი. შეურაცხყვეს მისი სიტყვა და ბუნებრივია ისინი რწმენაში ვერ დადგნენ, ვერ გაჩერდნენ. ისინი რწმენაში ვერ იყვნენ. მომისმინეთ ძვირფასნო? რწმენას ის კი არ განსაზღვრავს, რამდენად ვდგავართ რწმენაში. რამდენი ხანია ვართ ეკლესიაში. რწმენაში დგომას არც ის არ განსაზღვრავს, რა წოდება მაქვს და რა სახელი მქვია. ხუცესი თუ დიაკვანი თუ კიდევ სხვა რამ. არც სახელი, არც წოდება და არც ხანგრძლივობა ჩემი მორწმუნეობის სტაჟისა არ განსაზღვრავს რწმენას. რწმენას განსაზღვრავს, რამდენად დგავარ ღმერთის სიტყვაზე. რამდენად მჯერა მისი ნათქვამის. რამდენად მჯერა მისი დაპირების. რამდენად ვფხიზლობ. რამდენად ფხიზელი გონება მაქვს, რომ გრძნობელი ვიყო ცოდვისა, უმართლობისა, სხვადასხვა ბრჭყვიალ რაღაცა საგნებისა თუ საკითხებისა ჩემს ცხოვრებაში. რაც მინგრევს ფხიზელ გონებას და რაც მართმევს წმენით დგომის ძალას. იფხიზლეთ. იდექით რწმენაში. ღმერთის უფრო მეტად გჯეროდეთ მისი სიტყვის, მისი დაპირების და მისი ნათქვამის, ვიდრე წინაღობების, ვიდრე სირთულეების, ვიდრე გოლიათების, ვიდრე პრობლემების, ვიდრე ყველაფერი იმის, რაც ცდილობს, რომ რწმენა წაგართვათ, რწმენა დაგინგრიოთ, რწმენა დაგისუსტოთ. ეს ბოროტის შეგნებული ქმედება არის. რწმენა დაგისუსტოს და წაგართვას შენს წინააღმდეგ და ჩემს წინააღმდეგ, რადგან თუ ეს დამისუსტება და თუ ცოდვაში ვიქნები და მასში დავრჩები, ბევრს ვერაფერს ვერ შეძლებ და ბევრს ვერაფერს ვერ გავაკეთებ უფლისთვის. ხნესული, ფხიზელი სული, რწმენაში დგომა, რწმენაში სიარული და ეს რწმენაში დგომა ის არ არის ვიმართლო ჩემი თავი, როცა მეწინააღმდეგება მისი სიტყვა. რწმენაში დგომა ის არის მისი სიტყვა მივიღო, როგორც მისი სიტყვა, მისი ბრძანება, მისი ნათქვამი, მისი დავალება, დიდი მეფისა, დიადი უფლისა, მისი მარადიული სიტყვა. ამიტომ ეუნება მოციქული პავლე, იფხიზლეთ, იდექით რწმენაში. მესამე რაზეც აქ საუბარი არის, ნათქვამი უпроსორად. ასეთი რამ წერია, იყავით ვაშკაცოვრნი. ვაშკაცოვრი შეიძლება იყოს კაციც და შეიძლება იყოს ქალიც. მე რა რო ვაშკაცში სიტყვა ვაჟიურევია. ხდალი შეიძლება იყოს კაციც და შეიძლება იყოს ქალიც. ესთერი ქალი იყო, მაგრამ ვაშკაცოვრი იყო. ივდითი ქალი იყო, მაგრამ ვაშკაცოვრი იყო. წმინდანინოც ქალი იყო, მაგრამ ვაშკაცოვრი იყო. იყავით ვაშკაცოვრნი. იყავით ვაშკაცოვრნი. ვაშკაცობის მაგალითი თვითონ იესო ქრისტეა.
მან იცოდა სად მოდიოდა, მან იცოდა რა ელოდა, მან იცოდა რას უზავდნენ, მაგრამ მაინც მოვიდა. მან იცოდა ყველაფერი. სახარებიდან კარგი მაგალითი ვაჟკაცურობის არის მოციქული პავლე. მას უწინასწარ მეტყველეს, რომ აი ამ სარტყელით შეგბოჭავენ და დაგაპატიმრებენ და გადაგცემენ, ასე თქვათ, სხვათა ხელს. და ვინმე ალბათ პავლე მოციქულის ადგილზე იტყოდა, ეტყობა სულიწმიდა მაფრთხილებსო, რომ არ წავიდეო, საფრთხე მელოდებაო, მაგრამ ამას პავლე არ იფიქრებდა. რას დამტირი ხართო? რას მიტეხავთ გულსო? მე მზად ვარო ჩემი უფლის გულისთვისო. რომ მოვკვდე კიდეცო. ან მართლაც გაიარა რიგი პატიმრობები. და საპატიმროში კი არ ტიროდა და კი არ კონესოდა. უფალო ეს რატომ დამემართა? ეს რა შემემთხვა? ეს როგორ ვერ გაითვალისწინე? ეს სად აღმოჩნდი? არა. ღმერთს ადიდებდა. ღმერთს აქებდა. ღმერთს ემდა თაყვანს. რატომ? იმიტომ რომ ვაჟკაცური იყო. ვაჟკაცი იყო. დიდება იესოს. იყავით ვაჟკაცურნი. საფრთხე, საშიშროება, დაცინვა, შეურაცხყოფა. ნუ შეგაშინეთ. არჩეულ გეზს ნუ გადაგახვევინებთ. მიღებულ გადაწყვეტილებას ნუ შეგაცვლევინებთ. დაწყებულ საქმესში ნუ შეგაჩერებთ. ეს არც იესოს არ გაუკეთებია, არც მოწაფეებს არ გაუკეთებია. პრაქტიკულად ისინი დავალებაზე მიდიოდნენ და ისინი სიკვდილზე მიდიოდნენ. 12-დან 11 მოციქული ასე მოკვდა. რამდენი ადამიანი შეეწირა იმის გამო რომ უფალს თავი მიუძღვნა. პირველ ეკლესიის ხალხს ლომებს უყრიდნენ და ისინი ალილუიას მღეროდნენ. ჩვენ რაზე ვწუწუნებთ? ჩვენ რაზე ვჩივი ვართ? ჩვენ რაზე ვნაღლიანდებით? ჩვენ რა არ მოგწონს? ვაჟკაცურნი იყავით. ვაჟკაცურის სული გამოიმუშავეთ. ამის ნიბუში იესოა. ამაში სულიწმინდა დაგვეხმარება. ჩვენს გადაწყვეტილებებთან ერთად. და მეოთხე რაც აქ წერია. იყავით ძლიერნი. იყავით ძლიერნი. იფხიზლეთ. იდექით წმენაში. იყავით ვაჟკაცურნი. იყავით ძლიერნი. ტერს სისუსტე არ ანახოთ. ეშმაკს სისუსტე არ ანახოთ. ბოროტს სისუსტე არ ანახოთ. რაც არ უნდა შეგემთხვეთ, რაც არ უნდა მოხდეთ. ღმერთი ადიდეთ. ღმერთზე ილაპარაკეთ. ღმერთთან ილოცეთ. ღმერთს თაყვანი ეცით. ნუ დაგავიწყდებათ ნუ რას დროს. რომ ღმერთი თქვენთან არის. ღმერთი თქვენში არის. სიტუაციები ნუ გალაპარაკებენ სისუსტეს, უძლურობას, თავს ნუ მოისაწყლებთ, ნუ მოისაცადოებთ, თუ ამას გააკეთებთ. სიძლიერეს კი არ აღიარებთ თქვენსას, თქვენ სისუსტეს აღიარებთ. და ამას ბოროტი კარგად ხედავს, კარგად ამჩნევს. და ფიქრობ მას შეებრალები? ფიქრობ ის გაგიგებს? ფიქრობ ის გითან აგრძნობს, რაც უფრო მოისაწყლებ თავს და რაც უფრო სისუსტეს გამოიჩენ? არა.
წმინდა წერილი ლაბარაკობს თავები მოვისაწყლოთ მის წინაშე. წმინდა წერილი ლაბარაკობთ ღმერთს დავემორჩილოთ, მას წინ აღუდგეთ და ის გაიქცევა ჩვენგან. დიდება იესოს. ძლიერნი იყავით. ღმერთის სული თქვენში. გჯერათ, თუ ფხიზლობთ, თუ მის სიტყვაზე და აღთქმაზე გახართ. სული წმინდა თქვენში ამის გარანტია. ხოლო მეორე ფრაზა ყოველივე სიყვარულით გააკეთეთ. რასაც აკეთებთ, ყოველივე სიყვარულით გააკეთეთ. მე მინდა ერთი-ორი მაგალითის შემთხვევა გავიხსენო. ზოგი ერთი ათი ცხოვრებიდან ვინც ჩემზე ზეგავლენა მოახდინა ჩემს წმენაზე, დეიდა ჩემის და დედა ჩემის, უფრო ამ შემთხვევაში დეიდა ჩემის ცხოვრებიდან ის მახარობელი იყო. მას უყვარდა ხარება, მას უყვარდა იესოზე ლაბარაკი. და მას როგორც წესი სიყვარულით აკეთებდა. ის დაჟინებული იყო. მან მეც არაერთხელ მახარა, მიქადაგა. დარწმუნებულა ჩემში საიმედო ვერაფერი ვერ დაინახა, რომ ჩემგან ოდესმე მორწმუნე დადგებოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც აგრძელებდა. ლოცვას და ქრისტეზე ლაბარაკს. და მას აკეთებდა სიყვარულით. ეს სიყვარულით გაკეთებული ხარება რაღაცნაირად ჩემში არსებულ აგრესიას, ურწმუნოებას, ღმერთობას ნენელა ამსხურებდა. წლების წინ ერთ ეკლესიაში ვიყავი, საიდანაც ის იყო გურჯაანის ეკლესიაში. და მახსოვს, როცა ის ვახსენე და რაღაცეები მისი ცხოვრებიდან მსახურება რო დამთავრდა, რამდენიმე ადამიანი მოვიდა და მითხრა: დეიდა შენისგან ვარო ეკლესიაში მოსულიო. და ეს არ იყო ერთი და ორი ადამიანი, რამდენიმე ადამიანი იყო, 4-5. მათ შორის იყო ერთი ქალბატონი. ნანული დღეს სიცოცხლე აღარ არის, წლების წინ უფალთან წავიდა. და ამ ქალბატონზე ის რომ უფალთან მოსულიყო, მან ბევრი იშრომა, ბევრი ილოცა და ბევრი ელაბარაკა. და იმ დღეს როცა იქ ვიყავი, ის მიყვებოდა ასეთ რაღაცას. მოკლედო, ისე მომაბეზრა თავიო, დეიდა შენის დანახვა არ მინდოდაო. როგორც კი გამოვიდოდიო საყიდანო გარეთო, არ გავიდოდა 5 წუთიო თავზე დამადგებოდაო და ისევე ქრისტეზე დამიწყებდა ლაბარაკსო. საქმე იქამდეც კი მივიდაო, ახლოს ცხოვრობდნენ ერთმანეთთან, თითქმის მეზობლები იყვნენ და საქმე იქამდეც კი მივიდაო, რომ სახედარ სანამ გამოვიდოდიო, კარებს გავაღებდიო, გავიხედავდი და გამოვიხედავდი, სადმე ახლო-მახლო მერი ხომ არ არისო. და რო დავრწმუნდებოდი, რომ არსად მერი არ იყო ახლო-მახლო, მერეღა გამოვიდოდი გარეთო, მაგრამ მერი რისი მერი იყო, რომ 5 წუთში თავზე დამადგებოდა ხოლმე. ისევე ქრისტეზე დამიწყებდა ლაბარაკს. ბოლოს ისე მოხდა, რომ ღმერთმა იმ ქალბატონის ცხოვრებაში ავადმყოფობა დაუშვა, ეკლესიაში მივიდა, ილოცეს და განიკორნა. და ამ ქალბატონის შვილი, ძალი, შვილიშვილები და მათი შვილები, 4 დაობა. დღეს ეკლესიაში არიან. იმის გამო, რომ მახარებელმა არ შეწყვიტა იესოზე ლაბარაკი. იმის გამო, რომ გააგრძელა ხარება ადამიანის მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ აღარ უნდოდა, მობეზრდა.
შეიძლება ცოტა მეც დავიკვეხნი ჩემი უფლით. აი მით უმეტეს აი აგერ პირდაპირ მიზის ჩვენი და მარიამი და ამასინათ ერთ-ერთ ბანაკში ამ საკითხებს საუბრობდი და მისმა ვაჟმა ხვიჩა შუბიდიძე რომელიც საგმურამოს ეკლესიას წემს ახლა ერთი პერიოდი საგურამოში დავდიოდი საკადაგებლად და მალევე რაღაცნაირად ესე მიპატიჟებით თუ დაძახებით მითხრეს რომ ზაქაროშიც ხომ არ იქ ადაგებდიო და საგურამოდან ერთი 5-6 კილომეტრში არის და დავიწყე იქაც სიარული და ქადაგება მაგრამ ხვიჩა რომელიც დღეს ეკლესიის ხუძესია მწყემსია ეკლებზე იჯდა ჩემს ყოველ იქ მისვლაზე ამასინათ აღიარა კიდე შემახსენა სულ იმას ფიქრობდიო როდის დაამთავრებს ლაპარაკსო როდის წავაო და იქნება დადღეს დგეო რომ აღარ მოვიდეს და აღარ იქადაგოსო იესო ქრისტესეო ასე გაატარა რამდენიმე თვე სანამ არ ირზმუნა არ მოინათლა და თავისი ცხოვრება არ მისცა უფალს დღესდღეობით დედამისი თვითონ ის მისი შვილები და კიდე იმათი პატარები ეკლესიაში არიან 4 თაობა იმის გულისთვის რომ გაგძელდა სახარების ქადაგება ზურბაზნო არაფერი არ არის ისეთი მნიშვნელოვანი და არაფერს არ შეუძლია მოიტანოს ნაყოფი ადამიანის ცხოვრებაში როგორც ქრისტეს სახარებას და ამ საკითხში დაჟინებულობას პავლე მოციქული შემთხვევით არ ლაპარაკობს და შემთხვევით ამ შეგონებას არ აძლევს ფხიზელნი იყავით წმენაში იდექით ვაშკაცურნი იყავით ძლიერნი იყავით ნუ მოსუსტდებით ნუ გაჩერდებით ნუ შეწყვეთ გააგრძელეთ შეიძლება უცაბედი ნაყოფები არ მოდიოდეს შეიძლება უცბად ეკლესიაში ადამიანი არ მოვიდეს შეიძლება უცბად ვერ წამოიზარდნონ ადამიანები მაგრამ გააგრძელე მუშაობა გააგრძელე შრომა მით უმეტეს თუ არიან ადამიანები ვიზეც ღმერთი ლოცვას გაძლევს ვიზეც ფიქრი გაწუხებს ვიზეც ლოცულობ ხშირად ლოცულობ მაგრამ ჯერ ნაყოფი არ არის თუ არის ადგილები, სოფლები, დასახლებები, უბნები, სადაც შენი გული მიდის, სადაც გინდა რომ მიქადაგოს ახარება, რაც ლოცვაში გაქვს. გადადგი, გადამწყვეტი ნაბიჯები, პიროვნებებთან დაკავშირებით თუ ადგილებთან დაკავშირებით. და ამას არ აქვს მნიშვნელობა, კაცი ხარ თუ ქალი ხარ. მე დედაკაციც დავასახელე, მამაკაციც დავასახელე, როცა შეუპოვარ საქმიანობას, თავისი შედეგები მოყვება და როგორც წესი, თაობიდან თაობამდე, თაობებში, რადგან მისი ჭეშმარიტება მარადიულია. უბრალოდ ყველაფერ ამას წინაღობა აქვს. წერს იმაზე მეტად არაფერი არ უნდა, რომ სულები არ გადარჩნენ, სულები დაიღუპონ, მაგრამ სულების გადარჩენა, სულების გაცოცხლება ღმერთისთვის და ღმერთისკენ მობრუნება, ეს მხოლოდ იმაზეა დამოკიდებული, იქადაგება თუ არა ქრისტეს სახარება. ვინმე ლაპარაკობს თუ არა, ვინმე მიდის თუ არა, ვინმე შეუპოვარი არის თუ არა, ვინმე ამოიღებს თუ არა მიზანში პიროვნებას, ოჯახს, ადგილს, სოფელს, ქალაქს, ქვეყანას და მიყვება თუ არა აი ამ დავალებას მიზანდასახულად, მიუხედავად წინაღობებისა. ჩვენ ახლა ამ დღეებში ერთი კონსპექტის დამუშავება მოგვიწია, რომელიც უნდა ასწავლოს ერთმა მსახურა ბაკალავრის ხარისზე, რომელსაც დავიწყებთ სექტემბერში და ეს მისიების ისტორია არის, ასეთი საგანი არის. და როდესაც აი ამ კონსპექტს ვათვალიერებდი თუ ვამუშავებდი, ჩემი გული მოკლედ თრთოდა, იძროდა, რამდენი ადამიანი მიდიოდა მიზანდასახულად მისიაზე, როცა იცოდა რა ელოდებოდა.
და ესენი მამაკაცებიც იყვნენ და ქალბატონებიც იყვნენ. აი ამ მონაცემებით 1920-იან წლებში ქალბატონმა მისიონერებმა ორჯერ გადააჭარბეს მამაკაც მისიონერებს. და ხშირ შემთხვევაში ისინი რომ მიდიოდნენ, ისეთ პირობებში მიდიოდნენ საკადაგებლად. რა ვიცი, ადგილები, სადაც სიკვდილის მომტანი კოღოებით, ჭირით, შიმშილით, სიღადაკით, ველურებით, პაპუასებით იყო სავსე, უცილობელ სიკვდილზე მიდიოდნენ, მაგრამ იმდენად უყვარდათ იესო ქრისტე. იმდენად მიზანდასახულნი იყვნენ დავალებაზე, ისინი ამას აკეთებდნენ. სიტყვა მოიტანა და აი აქ არის ჩვენი კორეელი ძმა გიორგი. პატევი მქონდა 2 წლის წინ კორეაში ყოფილიყავი. და ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ადგილი, რასაც კორეაში როცა ჩადიხარ იქ განახებენ, ეს არის მისიონერთა სასაფლაო. კორეა დღეს ქრისტიანული არის, ალბათ 5-დან 4 მორწმუნე არის, მაგრამ იყო დრო წინა საუკუნის დასაწყისში, როცა ის ბუდისტური იყო და ერთი ქრისტიანი არ იმყოფებოდა კორეაში. და იმ ადგილზე ყველაზე მეტად რაც შეეხო, იქ ბევრი მიცვალებული იყო სასაფლაოზე, ბუნებრივია. ეს ხალხი იყო მისიონერები, რომელიც იქ ჩადიოდნენ და კვდებოდნენ, მაგრამ ერთმა განსაკუთრებით მიიპყრო ჩემი ყურადღება. მე მგონი ბრიტანეთიდან იყო. 3 თაობის წარმომადგენელი ოჯახიდან იყო წასული კორეაში საკადაგებლად. მამა წავიდა, იქადაგა, მოკლეს. მისი შვილი წავიდა გარკვეული ხნის შემდეგ, იქადაგა, მოკლეს. და გარკვეული ხნის შემდეგ მისი შვილი წავიდა, მანაც იქადაგა და ისიც მოკლეს. აი, ასე იწყებოდა ქრისტეს ქადაგება ასეთ ქვეყნებში და ასეთი ქვეყნები მარტო კორეა არა, უამრავი ქვეყანა არის. სადაც ქრისტეს ახარება შევიდა და დღეს აფრიკის თუ სამხრეთ ამერიკის თუ აზიის თუ ინდონეზიის თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პაკისტანი, ავღანეთი სიკვდილის ხარჯად უჯდებოდათ ქრისტეს ახარების ქადაგება, მაგრამ ისინი ამას აკეთებდნენ. რატომ? იმიტომ რომ მათ ქრისტე უყვარდათ. ყველაზე მეტად ქრისტე შეიყვარეს. მე არ ვიცი ეს მე ოდესმე მეღირსება თუ არა, მაგრამ ამას დიდ პატივად ჩავთვლი, რომ იესო ქრისტეს გულისთვის შეურაცხყოფა თუნდაც მინიმუმ. ერთხელ ვეცადე რომ ვეცემე ბასილის შემოსევების დროს, მაგრამ ვერ მივაღწიე, ერთი მუშტი წარმომხვდა. მინდოდა საკვეხნი მქონოდა რომ აი ქრისტეს გულისთვის ერთი მუშტი მომხვდაო, მაგრამ არ მომარტყეს. ეთყობა ღირსი არ ვიღა. ასეთი სულია ქრისტეს სული, ძვირფასებო. ასეთი ძლიერი სულია. ასეთი ფხიზელი სულია. ასეთი ვაჟკაცური სულია. ასეთი ძლიერი სულია. ჩვენ რაღაცა პატარა რაღაცას კი არ წარმოვადგენთ, რაღაც მიმდინარეობას. ჩვენ ღმერთის სული გვაქვს, ქრისტეს სული გვაქვს. და ეს ასეთი სულია, რომელიც სიყვარულზე მიდის, რომელიც შეწირვაზე მიდის. უფლის გულისთვის დიდება იესოს. ასეთი იყო იესო, ასეთი იყო პავლე, ასეთი იყვნენ მოციქულები. და იმ სულის წყალობით იყვნენ, რა სულის მატარებლებიც იყვნენ. და თუ აი ამ სულთან თანაშორობთ, უსმენთ, მისი შთაგონებით გადაწყვეტილებებს ვღებულობთ და ამ გადაწყვეტილებებს მივყვებით. იმის გარანტიას არ მოგცემთ, რომ საფრთხეები არ გექნებათ. არა, უფრო მეტი გექნებათ. რაც უფრო მეტი გამგონენი იქნებით ღმერთის სულისა, მისი დავალებისა, რაც უფრო მეტად მისი გულის ნების შემსრულებელი იქნებით, მით უფრო მეტი სირთულე მოვა და წინაღობა მოვა. მაგრამ ამას თქვენთვის მნიშვნელობა არ ექნება. იმიტომ რომ თქვენ ქრისტეს სული გაქვთ, ვაჟკაცული სული გაქვთ, ძლიერი სული გაქვთ. ასე იყვნენ ჩვენი წინამბორბედი
ძმები, მსახურები, ქრისტეს სახელის გულისთვის ისინი ციხეზე მიდიოდნენ. ისინი არ ჩუმდებოდნენ, არ დუმდებოდნენ, როდესაც კომუნისტური, ათეისტური გაგება, პარტია ეწინააღმდეგებოდა მათ და ცდილობდა მათი ბაგეები დაედომებინა, რომ სახარება არ ეკადა გადარელაპარაკათ. და მე პირადად ჩემთვის პატევია რამდენიმე ასეთ ადამიანს ვიცნობდი საქართველოში. დღეს ისინი ამ ქვეყნიდან წასულები არიან, რომლებმაც ციხეები მოიხადეს. იესო ქრისტეს გულისთვის. და მე ამასინად ახალგაზრდებს ვეუბნებოდი ბანაკებში, სადაც ბევრნი იყვნენ 15-დან 25 წლამდე. და ამ წლოვანებაში უკვე რამდენიმე წელი ეკლესიაში დადიან. მე კი პირველად ქრისტეზე 25 წლის ასაკში მოვისმინე. რამდენად ჩემზე წინა ხართ. რამდენად მეტის გაკეთება შეგიძლიათ. რამდენად ბევრის მიღწევა შეგიძლიათ ქრისტეს გულისთვის, მისი სამეფოს გულისთვის. თუ აი ამ სიტყვებს გაითვალისწინებთ, თუ იფხიზლებთ, თუ რწმენაში იდგომებით, თუ აი ამ ვაშკაცურ სულს, რომელიც თქვენშია, მოусმენთ, გაუგონებთ და იგივე სულს თქვენში განავითარებთ და იგივე დამოკიდებულებას, თუ ძლიერნი იქნებით, და რასაც გააკეთებთ, სიყვარულით გააკეთებთ, მოთმინებას და სუგრძელობას შეიტანთ თქვენს გაკეთებულ საქმეში, ადამიანებთან მიმართებაში. მოთმინებას და სუგრძელობას იმიტომ, რომ შეიძლება ერთ დაძახილზე არ წამოვიდნენ. შეიძლება ერთ მოყვანაზე არ დარჩნენ. შეიძლება ერთ ლოცვაზე არ დაემორჩილონ. უფლის ხმას და არ გაყვნენ. მაგრამ ამაშია ჩვენი ვაშკაცობა, სიბღიზლე ამ დაჟინებულობაში, რომ გავაგრძელოთ იგივეს კეთება. გავაგრძელოთ. როგორც უფალი აღძრავს და როგორც უფალი გმართავს. ამაზე დიდებული ნიჭი, სახარების გადაგება, მახარებლობა, ამაზე დიდებული ნიჭი არ არსებობს. და ამაზე დიდი წინააღმდეგობა არც არაფერს არ აქვს. მახარებლები საოცარი ადამიანები არიან, საოცარი ნიჭით დაჯილდოვებულები. მათ ძალიან კარგად შეუძლიათ გასაგებად მიტანა სახარებისა. მახარებელს არ აინტერესებს და არ უნდა აინტერესებდეს თეოლოგია. არ უნდა აინტერესებდეს გამოცხადების მომენტები, როდის მოხდება და როდის შესრულდება და იესო როდის მოვა. მახარებელს ერთი რამე აინტერესებს: სულები დაიხსნას, სულები გადაარჩინოს, იესო ქრისტესთან მიიყვანოს. რა თქმა უნდა, ღვთისმეტყველებასაც თავისი აზრი აქვს, თავისი მნიშვნელობა გვაქვს და ამისთვის ჩვენ სასწავლებლებიცა გვაქვს და ვასწავლით, მაგრამ მე ახლა ამ შემთხვევაში სულების დახსნაზე ვლაპარაკობ, მახარებელზე ვლაპარაკობ. თუ ეს ნიჭი გაქვს, ან ქონია, თუ ადვილად გამოგდიოდა ეს საქმე ბუნებრივად და ეს საქმე ყველას არ გამოზდის ადვილად და ბუნებრივად. ადვილი არ არის ამის კეთება, მაგრამ თუ ეს შენ ადვილად და ბუნებრივად გამოგდის და შედეგები დაგიდია, ადამიანები მოგიყვანია ეკლესიაში, რასაც ბევრი ვერ ახერხებს. გააგრძელე საქმიანობა. გააგრძელე საქმიანობა. უფრო მეც გეტყვი. თუ მახარებელი ხარ, ხუცესობაც კი არ აგჭირდება. თუ მახარებელი ხარ, წყემსობაც არ აგჭირდება. თუ მახარებელი ხარ, იყავი მახარებელი, ახარე და ილაპარაკე იესოს საქმეებზე და ადამიანები მოიყვანი ეკლესიაში და სამაგიეროდ შენი მოყვანილი ადამიანები გახდებიან ხუცესები, გახდებიან მოციქულები, გახდებიან წინასწარმეტყველები, გახდებიან ქადაგებლები. ყველა ვერ ვიქნებით ხუცესები, ყველა ვერ ვიქნებით მასწავლებლები, მაგრამ დიდი პატივია, როდესაც შენი შრომით მოყვანილი ადამიანი გახდება ასეთი და მიაღწევს ამას. დიდება იესოს. გაუბრთხდით აი ამ ნიჭს. ნუ ჩააქორბთ აი ამ ნიჭს. გამოიყენეთ აი ეს ნიჭი. რაც დრო გადის და რაც
სირთულეები არის ქვეყანაზე, მით უფრო ბოროტი ცდილობს, რომ ეს გამოიყენოს ჩვენს დასათრგუნად, შესაჩერებლად. მაგრამ ჩვენ სხვა სულისანი ვართ, ქრისტეს სულისანი ვართ. ჩვენი სული ფხიზელია, რწმენის სულია, ვაჟკაცურია, გაბედულია, ძლიერია, მტკიცია და გამოიყენეთ ეს ადამიანებთან მიმართებაში. მომისმინეთ ჩვენ მოსარიდებელი და შესარცხვენი არაფერი არ გვირწმუნია. ჩვენ სასირცხვილო არაფერი არ გვირწმუნია. მე მახსოვს ახალი მოსული რო ვიყავი, მერიდებოდა თავიდან დასაწყისში. ცდილობდი ისეთი გზით მივსულიყავი ეკლესიამდე, რომ ვიღაცას არ დავენახე, რომ რაღაცა არ ეთქვა. მე მახსოვს ეს მოვინანე და თქვი, საწოდავო ჩემო თავო. თუ სამარცხვინო ირწმუნე, რისთვის ირწმუნე? როცა მცნებებს არ ღვევდი. როცა ცუდი ცხოვრებით ცხოვრობდი, მაშინ არ გცხვენოდა ცუდ გზებზე სიარული. და ეხლა, როცა იესო ქრისტე ირწმუნე, ეხლა ირწმუნე რაიმე სამარცხვინო, რამე სასირცხვილო, რაიმე მოსარიდებელი. რომ გაბედული და ვაჟკაცური არ იყო შენ გზაზე სასიარულოდ და გაბედული და ვაჟკაცური არ იყო მასზე დასამოწმებლად და მის გასაზიარებლად სხვებისთვის. არაფერი სამარცხვინო არ გვირწმუნია. დიადი ღმერთი ვირწმუნეთ, დიდებული უფალი. დიდება იესოს. ძირითადად ეს იყო, რაც მინდოდა რომ გამეზიარებინა, მაგრამ უფრო მეტად კი ის მინდა ასეთებად გადავიქცეთ თითოეული ჩვენთაგანი ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ხედავ ჩემში რაღაც ხარვეზებს ვხედავ. შევეგუები, დავნებდები, არ შევეგუები, არ დავნებდები. გავაგრძელებ მუშაობა ჩემს საკუთარ თავზე და მსახურებას, რა თქმა უნდა გავაგრძელებ. შევეცდები კიდევ უფრო გავაუმჯობესო და ეფექტური გავხადო, რა თქმა უნდა ამას გავაკეთებ და ამისთვის ყველაფერს გამოვიყენებ. ყველა იარაღს გამოვიყენებ. რითაც შემიძლია აქამდე მივიდე. მათ შორის მარხვასაც. დავიწყებულ მადლს. კაიხანია მარხვა აღარ ყოფილა ამ კათედრიდან ნახსენები და რადგან შემდეგ კვირას ზიარება არის 7 სექტემბერი. თუ ამ საკითხში რაზეც ვისაუბრეთ. რაღაცა ჩავარდნები გვაქვს, რაღაცა დარღვევილი გვაქვს, არ ვიცი. სიფხიზლეში მოვდუნდით, ჩაგვეძინა. ანდარ წმენდაში დგომაში სხვა რამეების უფრო მჯერა ვიდრე იმისა, რასაც ღმერთი ამბობს. ანუ ვაჟკაცორობაში, გაბედულობაში, անդა სიძლიერეში. ღმერთის საქმის კეთებაში და გაგრძელებით, არა ინერციით, არამედ სიყვარულით. თუ მაქვს რაღაცა ხარვეზები, თუ მაქვს რაღაცა ჩავარდნები, შეგვიძლია მარხვები ავიღოთ. მარხვა საოცარი რამ არის? რა ძალიან კარგად მანახებს ჩემს მდგომარეობას, ჩემს რეალურ მდგომარეობას. მარხვის დღეები, როდესაც ადამიანები წყვეტენ, რომ იმარხულონ, არა უბრალოდ იშიმშილონ, იმარხულონ ღმერთის გულისთვის. ღმერთი რაღაცნაირად მარხვის წყალობით ახერხებს, რომ გვანახებს ჩვენს რეალურ თავს, ჩვენს რეალურ მდგომარეობას, ჩვენს ჩავარდნებს. და მონანიების შედეგად ისევე აღდგინება ხდება. ისევე განახლება ხდება. და ხშირად ასეთი აღდგინება და განახლება კიდევ უფრო ძლიერი იყო, ვიდრე
მანამდე იყო. მე მინდა უბრალოდ შემოგთავაზოთ მით უმეტეს აგერ ბატონო სექტემბერი იწყება, კიდე შემდგომში კონფერენციებიც დაიგეგმება, კიდევ კურთხეული ხალხი ჩამოვა, კურთხეული სემინარები იქნება, კიდევ გამოცხადდება ამების შესახებ. და მოდით ჩვენი მარხვალ ლოცვით, მოდით ჩვენი ზიარებით, რომელიც შემდეგ კვირას იქნება, მოდით ჩვენი მომზადებულობით. საკუთარ სულზე, საკუთარ მდგომარეობაზე ზრუნვით, გაუმჯობესებით. ინდას მისი მსახურები ვიყოთ და მის საქმეს ვაკეთებდეთ, ჩვენი თავი ნუ გამოგრჩება. ჩვენი თავი ნუ დაგვავიწყდება. იმიტომ რომ ჩვენ ყველა, როგორც დასაწყისში თქვი, გავდივართ აი ამ მდგომარეობაში. და არავინ დაზღვეულნი არა ვართ. ჩვენ ყველას ვჭირდება სიფხიზლე, გონების სიფხიზლე, ჩვენ ყველას ვჭირდება შეურიგებლობა ცოდვასთან, დაუშვებლობა მისი. მე ვლაპარაკობ რომ არაფერი არ შეგვეშლება ცხოვრებაში, მაგრამ ჩვენ გვჭირდება სიფხიზლე, შეურიგებლობა ცოდვასთან. ჩვენ გვჭირდება მის სიტყვაზე, მის დაპირებაზე დგომა. ჩვენ ყველას გვჭირდება ასეთი ვაშკაცური, ძლიერი სულის განვითარება. ჩვენ ყველას გვჭირდება სიყვარული ცხოვრების და მსახურების გაგრძელება. ჩვენ ყველას გვჭირდება, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ბარიერები, ყველას გვაქვს დაღლა, ყველას გვაქვს პრობლემები, ყველას გვაქვს რაღაც, რაც აი ამას გვართმევს, რაც ეს გააქვს ჩვენგან, გამოწვევები და ჩვენ ყველას გვჭირდება ხელახლა აღდგინება საკუთარი თავის და მდგომარეობის და ამის საოცარი საშუალება არის, დამხმარე საშუალება ყველა იმასთან ერთად რომ სიტყვაში ვიყოთ და ლოცვაში ვიყოთ მარხვა. და მე გთავაზობთ რომ აი თუნდაც პარასკევი და შაბათი ვიმარხულოთ, კვირას ასევე მოვიდეთ ასე, ზიარებაც მივიღოთ, მოვემზადოთ, განვიწმინდოთ, გავსუფთავდეთ, აღდგეთ, ვეზიაროთ და ქრისტეს სულში ახალი მიღწევებისთვის, ახალი სულებისთვის გავაგრძელოთ ცხოვრება, გავაგრძელოთ საქმიანობა. ეს არის ჩვენი მოღვაწეობა. ეს არის ჩვენი საქმიანობა. და რასაც ცხოვრებაში დაკვირვებული ვარ, რასაც ღმერთისთვის ვაკეთებ და რასაც ღმერთის ნებით ვაკეთებ, მისი ზრუნვა, მისი ყურადღება აქეთ მიბრუნდება. და რაც უფრო დაკავებული ვარ საკუთარი თავით და საკუთარ თავს, ასე თქვათ, შეუქმნა და მივცე რაღაც საკუთარი თავზე ეგოისტური საზრუნავით, მე თითქოს მის მზრუნველობას რაღაცნაირად ვკარგავ, ისე ვეღარ ვხედავ და ვერ ვგრძნობ. ამიტომ მე გადავწყვიტე რომ ღმერთში დავრჩე, ჩავიფლა ღმერთში, მასში ვიყო დაფარული. რომ ვერ მომწუდეს ბოროტი, ვერ მომწუდეს ეშმაკი. და მისთვის ყველა იმ გზას და საშუალებას გამოვიყენებ, რასაც ღმერთი წმინდა წერილი მთავაზობს. ამ შემთხვევაში მე მარხვის მადლზე გესაუბრებით. ფორმა შეგვიძლია მარხვის ფორმა შევარჩიოთ ჩვენთვის უფრო მისაღები, გათვალისწინებით სიცხისგან, თუმცა გვპირდებია რომ აგრილდება იმ დღეებში, მაგრამ მაინც გათვალისწინებით სიცხისგან, სითხე გამოვიყენოთ, გათვალისწინებით წლოვანებით, ჯანმრთელობიდან გამომდინარე ფორმა მარხვისა ისეთი შევარჩიოთ, გადამწყვეტი ფორმა არ არის. დანიელმა ისეთი ფორმით იმარხულა, რომ რაღაც საკვებს ღებულობდა, მაგრამ მის ლოცვაზე და მის მარხვაზე ანგელოზი მოვიდა და პასუხი მოუტანა. გადამწყვეტი ყოველთვის ფორმა არ არის, გადამწყვეტი მარხვაში შეიძლება გული იყოს, მიზონა იყოს და წყურვილი იყოს. მაუწყე ღმერთო შენი ნება, ყავი შენთვის სათნო, დამანახე ჩემი ჩავარდნები, ჩემი სისუსტეები და დამეხმარე ყველაფერი ამისგან
გამთავისუფლდე. აღვდგე და გავაგრძელო შენთვის სათნო ცხოვრება. დიდება იესოს. და პლუს როგორც გითხარით, წემსიც იქნება, ზიარებაც იქნება და როდესაც ჩვენ ასე ჩვენს ლებტაშევიდან და ჩვენს გასაკეთებელს გავაკეთებთ ჩვენ სულზე, ჩვენს გულზე საზრუნავად, ზიარებაც კურთხეული იქნება და შედეგიც უფრო მეტი იქნება ჩვენ სულიერ ცხოვრებაში და ასეთი შედეგით გავაგრძელებთ ჩვენ ცხოვრებას. დიდება იესოს. კიდევ ერთხელ იფხიზლეთ. იდექით რწმენაში. იყავით ვაშკაცურნი. იყავით ძლიერნი. ყველაფერს, რასაც აკეთებთ, გააკეთეთ მისი სიყვარულით. მე ლოცვა მინდა შემოგთავაზოთ, რომ სწორედ ასეთ მდგომარეობაში მოგვიყვანოს უფალმა მთელი ეკლესია, კაცი თუ ქალი და ამავე დროს თუ აქ არიან ადამიანები, ვინც პირველი მოსულები არიან, ახალი მოსულები არიან და უნდათ უფლისკენ გადადგან ნაბიჯი, შეურიგდნენ ღმერთს, როგორც წერია, შეურიგდით ღმერთსო და ღმერთთან შერიგება არის იესო ქრისტეს რწმენა, მის უფლად მხსნელად მიღება და აღიარება. თუ არიან ამისთან ადამიანები, ვინც იესო თავისუფლად მხსნელად არ მიუღია, ახალი მოსულია, პირველი მოსულია და ეს შერიგების ნაბიჯი უნდა გადადგას ღმერთთან და ცოდვების მიტევება მიიღოს, აი ამ ლოცვის დროს, როცა ახლა ეკლესიასთან ვილოცებთ, შეგიძლიათ წინ გამოხვიდეთ, წინ გამობრძანდეთ და თქვენთვის სპეციალური ლოცვა შესრულდება. მოდი გთხოვთ ეკლესიას, წამოდგეთ. დიდებულო ღმერთო, დიდებულო უფალო, მადლობა ძვირფასო მართალო, შენი სიყვარულისთვის. მადლობა შენი შეგონებებისთვის, მადლობა შენი დარიგებისთვის. მადლობა შენი შვილობისთვის, მადლობა შენი რწმენისთვის. მადლობა იესო ყველაფერი იმისთვის, ვინც ხარ და რაც გააკეთე ჩვენთვის. მადლობა ჩემო უფალო, შენი უდრეკი ვაშკაცური თავდაბალი სულით უფალო ღმერთო, რომ შენი სიცოცხლე გაიღე ჩვენთვის, რამაც ჩვენ სიცოცხლე მოგვანიჭა, ცოდვების პატიება მოგვანიჭა და შენთან შერიგება მოგვანიჭა. მადლობა ჩემო უფალო იმ შეგონებებისთვის, რომელსაც წმინდა წერილიდან ვკითხულობთ უფალო. და გთხოვ უფალო ღმერთო, აკურთხე შენი საწყმსო, აკურთხე შენი ეკლესია, აკურთხე შენი შვილები უფალო. აკურთხე თითოეული ჩვენთაგანი, კაცი თუ ქალი, წლოვანი თუ ახალგაზრდა უფალო. ყველა უფალო, ვინც აი ეს ეკლესიას წარმოადგენს უფალო და დაგვეხმარე უფალო. იგივე სულის, იგივე დამოკიდებულების მატარებელნი ვიყოთ, რა შეგონებასაც იძლეოდა წმინდა წერილი, მოციქული პავლე, რასაც დღეს ვისაუბრეთ. და გთხოვ უფალო ღმერთო, შენ დაგვეხმარე. შენ დაგვეხმარე თითოეულ ჩვენთაგანს უფალო ღმერთო. თუ ჩვენ ვხედავთ რომ სადღაც გვაკლია და ვდუნდებით სიფხიზლე გვაკლია, თუ ვერ ვდგავართ რწმენაზე უფალო, თუ არა გვაქვს აი ეს ვაშკაცურება თუ გაბედულება, თუ უფალო ღმერთო სიძლიერე სუსტები ვართ უფალო ღმერთო, ბოროტის წინაშე უფალო ღმერთო, კომპრომისებზე მივდივართ, დათმობაზე მივდივართ უფალო ღმერთო. რასაც ვაკეთებ, თუ არ ვაკეთებთ მთელი გულით, არ ვაკეთებთ სიყვარულით უფალო ღმერთო და ამ სიყვარულით შენი საქმის კეთებაში არ შეგვაქვს დოზა სუგრძელობისა, მოთმინებისა, რაც აუცილებელია უფალო ღმერთო. რამეთო შენი სიყვარული დამთმენია ჩემო უფალო. შენ დაგვანახე დღევანდელ დღეს, დაგვანახე ამ დღეებში, დაგვანახე მარხვებში ჩემო უფალო. და თითოეულ ჩვენთაგანი მიგვიყვანე შესაბამის მდგომარეობაში უფალო ღმერთო, რომ ვიყოთ ისეთები, როგორც შენ მოგწონს უფალო. რამეთო ჩვენც იგივე სული გვაქვს, იგივე სულის მატარებელი ვართ უფალო ღმერთო. რა სულიც შენში იყო იესო, რა სულიც შენს მოწაფეებში იყო უფალო ღმერთო, რა სულითაც ადამიანები შენ მოყვებოდნენ, შენს საქმეს აკეთებდნენ უფალო. თვით შეწირვამდე ჩემო უფალო, ბოლომდე დიდება შენ და კება შენ და მოგვეცი ჩვენც იგივე სული, მოგვეცი იგივე დამოკიდებულება და
და უფრო სწორად მოცემული გვაქვს, მაგრამ მასთან თანამშრომლობა, მასთან ურთიერთობა, მასთან თანაზიარება, დიდება შენ დაკება შენ და ნებისმიერი ხარვეზი, მცირე თუ დიდი უფალო ღმერთო, დაგვანახე და მოგვეცი რომ ზურგი ვაქციოთ მას უფალო ღმერთო, გავმტკიცდეთ, გავძლიერდეთ, გავმაგრდეთ უფალო ღმერთო და იგივე შენ სულში უფალო ღმერთო, შენს ნებაში უფალო ღმერთო, ვაკეთოთ შენივე საქმე. დიდება შენ დაკება შენ. მადლობა რომ ეს პატივი არის ჩვენზე. მადლობა რომ ამ უფლებას გვაძლევ, უფლებას შვილობისას და უფლებას შენი მსახურებისას. ეს პატივია ჩემო უფალო და მოგვეცი ჩვენი ცხოვრება იყოს მიძღვნილი და ერთგული შენ და მი, შენი ნებისადმი. დიდება შენ დაკება შენ. აგურთხე მომავალი დღეები, აგურთხე უფალო ღმერთო მარხვები, აგურთხე ზიარება უფალო ღმერთო, რომელიც შემდგომ კვირაში გვექნება და დაგვეხმარე ყველას უფალო, როგორც შენი ეკლესია, როგორც შენი საპატარძლო, სიძის მეფის ინტერესში უფალო ღმერთო, ყველანი უკლებლი უფალო ღმერთო, დიდი თუ პატარა ამ ინტერესში, სამეფოს ინტერესში ვცხოვრობდეთ, დავდიოდეთ, ვანგრევდეთ ეშმაკის საქმეებს, ვიხსნიდეთ სულებს უფალო ღმერთო, თავიანთი ურწმუნოებიდან, ცოდვებიდან, სახარების ქადაგები და შენთან მოყვანით უფალო ღმერთო, რამეთო ეს არის ეკლესიის დავალება და ეს არის ეკლესიის მისია. დავამოწმოთ და ვიქადაგოთ ხსნის სახარება, გადარჩენის სახალება, რათა ადამიანებმა მოისმინონ, ირწმუნონ, გადარჩენენ უფალო ღმერთო, დამოწაფებულები იყვნენ, გემსახურონ, შენ მოყვნენ და თავიანთი მისია აღასრულონ დედამიწაზე. ეკლესიაში, ეკლესიის მეშვეობით უფალო, მადლობა შენ ყველაფრისთვის. იდიდო შენმა დიდებულმა სახელმა, მადლობა შენი ღვაწლისთვის და შრომისთვის უფალო, რომელსაც აგზელებ თითოეულ ჩვენთაგანში და შენს დაწყებულ საქმეს ბოლომდე პირნათლად მიიღვან. მთელი დიდება, პატივი თაღვანი, ერთო ღმერთო, წმინდაო სამებაო, მამაო, ძეო, სულოწმინდაო და ყველამ თქვა